კიდევ ერთი ახალი მოკლემეტრაჟიანი ქართული ფილმი თიბისი ბანკის საიუბილეო პროექტის არტარეას ფარგლებში დღეს ურუშაძის მოკლემეტრაჟიანი ფილმის გადაღება დაიწყო. ფილმში სახელწოდებით ერთი კაცს ვუყვარდი მთავარ როლებს სუხიტაშვილი და თამარ ბზიავა თამაშობენ. პროექტის სამხატვრო ხელმძღვანელი ქართველი რეჯისორი პროექტის ფარგლებში სულ 12 ფილმის გადაღებაა დაგეგმილი, რომლებიც წლის ბოლოს ერთ ფილმად შეიკრება. ფილმის პრეზენტაცია დეკემბერში იგეგმება. ჩვენ უკვე გადავიღეთ თებერვალი, მარტი, აპრილი. დღეს თქვენ ახლა იმყოფებით მეოთხე ფილმის გადასაღებ მოედანზე, რომელიც მოგვითხრობს მოვლენებს, რომელიც მაისის თვეში ვითარდება. ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი პროექტი, სადაც ძირითადად ხდება ახალგაზრდა შემოქმედებითი თაობის ხელშეწყობა. პირველი სერიოზული ფილმია ჩემთვის. და მანამდე უბრალოდ სტუდენტურები მქონდა გადაღებული, არ მქონდა არანაირი გამოცდილება ამ ჯგუფთან მუშაობის და იმედი მაქვს, რომ გაამართლებს და გამოგვივა საინტერესო ფილმი. ძალიან საინტერესო ერთ მთლიან ფილმად გაერთიანდება, იმიტომ რომ აი ოთხი ფილმი მთავრდება და ძალიან ბევრი მოულოდნელობა და სიურპრიზი ელის მაყურებელს.